პირეთერში გიორგი ანთაძე ჯეოქსის თავდაცვის უსაფრთხოების ექსპერტი. მოგესალმებით ბატონ გიორგი, მადლობა რომ გვიერთდებით გადაცემაში. მოგესალმებით. უპირველესად ბატონ გიორგი, რამდენად მოსალოდნელი იყო ასეთი თავდასხმა რუსეთის მხრიდან, იმიტომ რომ რამდენიმე კვირა თვეებია უკვე მიდის ამაზე საუბარი, შეიჭრებოდა ესეთ მასშტაბურ სახეს მიიღებდა თუ არა ეს კონფლიქტი, რამდენად იყო მოსალოდნელი ის, რაც ჩვენ გვიან ღამით გამთენიოს ვიხილეთ რუსეთის მხრიდან. ბატონ, არ გაჩერდა იმ აღიარებებზე რუსეთი, რაც მან გააკეთა? როგორც აქამდე საუბრობთ, რეალურად თავარ შეკითხვას წარმოადგენდა, დაიწყებოდა თუ არა ფართომასშტაბიანი, ასე ვთქვათ, მასშტაბური შეტევა უკრაინის წინააღმდეგ. მე პირადად უმრავლესობა ძირითადად ბოლომდე ვიმედოვნებდით, რომ შეზღუდული იქნებოდა ეს მოქმედებები, თუმცა როგორც ჩანს, ტყუილად ერთსაათიანი ლექცია ჩვენს უახლოეს წარსულზე, ისტორიაზე, კრემლისეული ხედვა პუტინმა ტყუილად არ გაგვიზიარა, მან ასე ვთქვათ მიზნად დაისახა უკრაინის საკითხის საბოლოოდ გადაწყვეტა, რაც გულისხმობს ცდელობას, რომ მოხდეს ფაქტობრივად უკრაინის მინიმუმ აღმოსავლების ტერიტორიების ოკუპირება, ანექსია და თუ სამხედრო ასე ვთქვათ წარმატება შესაძლებას მისცეს რუსეთს განავითაროს შეტევა, კიდევ უფრო ასე ვთქვათ დიდი მიზნები დაისახოს, რაც შეიძლება ნიშნავდეს ფაქტობრივად უკრაინის სახელმწიფოებაზე, ზოგადად არსებობაზე გადასხევას. პრინციპში ის პირველადი მიზანი, რაც აღმოსავლეთ დნეპრის აღმოსავლეთ სანაპიროების დაკავება შეიძლება იყოს, ისედაც სერიოზული დარტყმა უკრაინის სახელმწიფოსათვის. ახლა უნდა შევხედოთ პრობლემების განვითარებას. ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც წინააღმდეგობას გაუწევს უკრაინა პირველად დარტყმებს. რამდენად შეუძლია უკრაინას, ბატონო გიორგი, რომ თქვათ, რამდენ ხანს შეძლებს უკრაინა საკუთარი ძალებით მხოლოდ რომ გაუწიოს წინააღმდეგობა ისეთ დიდ ძალას, როგორიც რუსეთის ჯარია, და საერთაშორისო ჩართულობა რამდენად საკმარისია ამ ყველაფერში, რაც დღემდე რა განცხადებებს კეთდებოდა? ეს მეცელა დამოკიდებული იქნება პირველ დღეებზე. ანუ ძალიან მნიშვნელოვანი არის თავდაცვის ხარისთვის ზოგადად და უკრაინის შემთხვევაში ასე არის, რომ პირველად შეტევას გაუძლონ მაქსიმალურად. არ ჩამოიშალოს ორგანიზებული თავდაცვა, არ ჩამოიძლოს ქვეყნის სასიცოცხლო სერვისების მუშაობა, ასე ვთქვათ, ხელისუფლების კონტროლი უკრაინის ტერიტორიაზე. აქედან გამომდინარე, თუ პირველად ასე ვთქვათ შეტევები მეტ-ნაკლებ წარმატებით მოიგერია უკრაინა, მას ყოველი დღე მერე მეტი შანსი ექნება იმისათვის, რომ ასე ვთქვათ მაქსიმალური ზიანი მიაყენოს რუსეთს. თუმცა ჯერჯერობით რთული არის კომენტარის გაკეთება. ეხლა რაც ვრცელდება კადრები, ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ საინფორმაციო მიცემის პარალელურად, ამიტომ ყველანაირი ინფორმაცია რამდენჯერმე უნდა გადამოწყდეს. ჯერჯობით განსაკუთრებული ორგანიზებული წინააღმდეგობის, ასე ვთქვათ, სურათი არ იკვეთება უკრაინის ჩრდილოეთით და ჩრდილო-აღმოსავლეთ მიმართულებებზე. თუმცა ეს შეიძლება გამოწვეული იყოს უკრაინის თვითონ თავდაცვის გეგმით, ანუ არ გულისხმობდეს, ასე ვთქვათ, პირდაპირ არ გულისხმობდეს იმას, რომ სუსტია უკრაინის მზადება, ამას გულისხმობ? ბატონ გიორგი, ექსპერტი არ გულისხმობდეს იმას, რომ აუცილებელია რუსეთს პირველად ასე ვთქვათ ზღუდეებზე, საზღვარზე გაეწიას წინააღმდეგობა. შეიძლება ეს თავდაცვის გეგმის ნაწილიც იყოს, ამიტომ მეტი დრო უნდა გავიდეს, რომ უფრო ზუსტი შეფასების გაკეთება შეუძლოთ. ქართველი ექსპერტების ნაწილი ამბობს, რომ რუსეთი შესაძლოა ამაზე არ გაჩერდეს და ისინი ხედავენ პერსპექტივას იმაში, რომ რუსეთმა სცადოს ყოფილი პოსტსაბჭოთა ქვეყნებში იგივეს განხორციელება. 2008 წელთან პარალელს ავლებენ და ამბობენ, რომ შეიძლება გაგრძელდეს ეს ყველაფერი. თქვენი შეფასება როგორი იქნება? საფრთხე როგორია საქართველოსთვის და პოსტსაბჭოთას? აი, სანქციებიც რომ ავიღოთ, დიახ, სანქციების ჭრილშიც რო ვისაუბროთ, ფაქტობრივად დაგვიანებული იყო ეს სანქციები და მის ეფექტი იქნება გრძელვადიანი, ამიტომ რუსეთს სავსებით საკმარისი დრო აქვს იმისათვის, რომ მისი მიზნები, ასე ვთქვათ, შეეცადოს, დაისრულოს ამ მოკლე პერიოდში, სანამ ეს შოკებს იგზნობს, ასე ვთქვათ, ეკონომიკური სანქციებისგან გამოწვეულს. ფაქტია, რომ ეს არასაკმარისია. მე ვისურვებდი მაგალითად, რომ თუ ვინმე აიღებდა ესეთ პასუხისგებლობას და გამოიჩენდა საკმარის სიმამაცეს, რომ ევროპული ლიდერები რაიმე გზით ჩავიდნენ კიევში და ზელენსკის გვერდით ფიზიკურად დადგნენ. მიუხედავად იმას, თქვათ, საფრთხესა და რისკებსა, რაც შეიძლება ასეთ ქმედებას თანაზდევს, მე ვფიქრობ, ეს შეიძლება იყოს ერთ-ერთი პოლიტიკური შემაკავებელი ფაქტორი. თუმცა ნუ ეხლა ძნელა წარმოსადგენია, მაგრამ მე ამას ვისურვებდი. რაც შეეხება პოსტსაბჭოთა სივრცეზე გავრცელებას, ფაქტობრივად უკრაინის მერე საქართველო იქნება ერთადერთი ტერიტორია, პოსტსაბჭოთა ერთადერთი სახელმწიფო, რომელსაც ღიად გაცხადებული პროდასალური ევროატლანტიკური სივრცისკენ მიმართული კურსი აქვს აღებული და მეტნაკლებად სუვერენიტეტი აქვს აი ამ თვალსაზრისით
შენარჩუნებული ბალტიისპირეთის ქვეყნები, დიდი ხანია ასე ვთქვათ, ნაწილი არის უკვე ევროატლანტიკური სივრცის და ჩვენ რეალურად ვრჩებით ერთადერთი კუნძული მთელ ამ უზარმაზა გეოგრაფიულ არეალში. შესაბამისად დასკვნები ჩვენ უნდა გამოვიტანოთ როგორც ძალიანაც საზოგადოება, ისე რა თქმა უნდა პირველ რიგში ხელისუფლებამ და ზოგადად პოლიტიკურმა ასე ვთქვათ ძალიანაც პოლიტიკურმა სპექტრმა საქართველოსი. საფრთხე რა თქმა უნდა თუ წარმატებას მიაღწევს რუსეთი უკრაინაში ჩვენს მიმართებაშიც ერთიორად გაზრდილი იქნება და ეს შეიძლება არა მარტო პირდაპირ სამხედრო მუქარას გულისხმობდეს, არამედ გააქტიურებას ჰიბრიდული ასე ვთქვათ და ტრადიციული რუსული მეთოდებით ჩვენი ინტერესების წინააღმდეგ ასე ვთქვათ გააქტიურებულ რუსულ მოქმედებებს. ასე რომ სიტუაცია მსოფლიოში არის ძალიან დაძაბული, დღეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენს დასავლეთ პარტნიორებთან მაქსიმალური გარანტიები მივიღოთ, მაქსიმალური მექანიზმები ასე ვთქვათ ავამუშაოთ ის რაც გაზრდის ჩვენი უსაფრთხოების ხარისხს და ასე ვთქვათ რაღაცა შეკავების ფაქტორ შექმნის რომ ანალოგიური ჩვენს მიმართულებითაც არ განხორციელოს. მე მგონი ნამდვილად ადგა ის მომენტი სადაც დასავლეთმა ერთხელ და საბოლოოდ უნდა გაიღვიძოს და რაღაცა ნამდვილად კმედითი ნაბიჯები გადადგას. როგორ ფიქრობთ რამდენიმე წუთში უნდა შეიკრიბოს უკვე მე ვთქვი ეს პირდაპირ ეთერში რომ უნდა შეიკრიბონ და ახალ სანქციებზე იმუშაონ. როგორ ფიქრობთ რამდენად იქნება ეს სანქციები იმის შესაბამისი რა მოთხოვნის წინაშეც ახლა ექსპერტები რაზეც საუბრობენ რამდენად კაცრი იქნება თუ არის ამის მზაობა შეიძლება. მე ძნელად წარმომიდგენია სანქციები. დიახ, მე ძნელად წარმომიდგენია სანქციები ისეთი ტიპის, რაც შეიძლება მყისიერი ეფექტი მოიტანოს. რეალურად დაწყებულია სამხედრო კამპანია და ეხა ყველაფერი უნდა გაკეთდეს, რომ ეს სამხედრო კამპანია რუსეთისთვის მაქსიმალურად წარუმატებელი იყოს. დანარჩენი ნებისმიერი სხვა ტიპის სანქცია მხოლოდ იქნება გრძელვადიანი ან საშუალოვადიანი ეფექტის მომტანი, ანუ შემდეგ რაღაცა დროის პერიოდის გასვლის მერე იქნება ამის ასე ვთქვათ ეფექტი რუსეთის მოქმედებებზე. აქედან გამომდინარე პირველადი ამოცანა არის ეხა უკრაინის თავდაცვის უნარიანობის უზრუნველყოფა რუსეთისთვის მაქსიმალური ხელშემშველი პირობების შექმნა სამხედრო კამპანიის განვითარების თვალსაზრისით. ეს უნდა იყოს. მადლობა გადაცემაში. დიპლომატიური ძალისხმევაც. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გიორგი ანთაძე ექსპერტი გვერდებოდა ჩვენ და თქო როგორც თქვენ მოისმინეთ ექსპერტები